იმედია აქ არ დავიბრიდებ. ოპა! ოიმე! ვერ მივწვდები. გადაიხადე? ხო, სულად ვარ. ვინმეს ესე გადაგიხდიათ როდესმე და ჩაგისხავთ ბენზინი? სანამ პოლიცია მოვიდა ბიჭო თორე. ტრანსგენდერები იყვნენ. მოვიდნენ რაღაც კაჩაობა დამიწყეს, ერთმა არ დამარტყა, მაგ ტრანსგენერმა? ხო, ბიჭო და ამოდე და საღოლ ძმაო, ჩაბარებული. დაბმულები ვართ ოფიციალურად. გამირეცხა ძმა მანქანა. მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ვართ ძმაკაცები, დაგიბრუნდით ახალი უგიჟესი ვიდეოთი. მოგესალმები. კაი ხანია დავიკარგეთ, მაგრამ ჩვენ არასდროს დავიკარგებით, მაინც დაბრუნდებით. ძალიან მაგარი ჩელენჯი დაგიბრუნდით. მე და ლუკა უნდა გავძლოთ 24 საათი აი ამ უმშვენიერ მანქანაში. რომ გავართულოთ მანქანაში 24 საათი, ყოველ ერთ საათში გვექნება რაღაც თითო ჩელენჯი, რომელიც უნდა შევასრულოთ და თუ ვერ შევასრულებთ, სასჯელებიც იქნება. ეს არის მანქანა შიგნიდან სივრცეში, რომ ხო, ანუ რატო ავარჩიეთ ეს მანქანა? იმიტომ რომ ძალიან პატარაა და სივრცე რო გაგვიჭირდეს და უფრო ექსტრემალური გახდეს რა. ხო, ჯერ 24 საათი ხო რთულია, მერე ერთ საათში ჩელენჯები ხო რთულია და მერე მოკლედ ამ მანქანაში კიდევ სივრცის გამო რთულია რა. აქ გვაქვს ყველაფერი მომზადებული. ლუკა, ფეხს ჩავდგავთ თუ არა მანქანაში დაწყებულია ჩელენჯი ოფიციალურად. ერთ-ერთი რაც გამიჭირდება არის ტუალეტი. ხო, ასევე გვაქვს ჩელენჯებში. ტუალეტის ქარდებიც არის იქ. იმიტომ რომ მანქანიდან ჩვენ შანსი არა არ გადავალთ ისე რა. ოთხი ქარდი არის, ამიტომაც ოთხჯერ ვისაც გავამართლებს, იმან უნდა იკმაროს რა. ჩუქებები რაღაცები არ შეგვიძლია. მე თუ ოთხი ამომივიდა, შენ უტუალეტოდ რჩები. ძმაკაცები აღარ ვართ. მზად ხარ? ჩავჩნდეთ მანქანაში? ბაზარი არა, პროსტა ცოტა ხანი ბოლო ჰაერს ჩავისუნთქავ რა და გავიზრდეთ. ოპა! всё. 24 საათი აქედან ვეღარ გადავალთ, ამიტომაც წინ დიდი გზა წარმატებები ძმაო. წარმატებები ძმაო და უეჭველი დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი მეტი სიგიჟე ვიდეოსთვის. აქ გვაქვს ჩელენჯების პაკეტი და ესე ჩვენი პირველი ჩელენჯი იქნება დღევანდელი, ამიტომაც მოდი იზით დავიწყოთ რა. რთულები ბოლოს შემოვიდა. იმედია იზი იქნება. დაურეკე მეგობარს ან ოჯახის წევრს და სთხოვე ნებისმიერი საჭმელი. ოპა! ჭამით ვიწყებთ ეგრევე, საღოლ ძმაო. კაია, რა, მეტი კაი არ შეიძლებოდა. დე შენს დაურეკო? დე შენს კაი საჭმელები აქვს სახლში? ხაჭაპური არის, თუ გინდა? ხაჭაპური გამისწორდება, ბრატ. იმედია არაა ხაჭაპური შეჭმული. ხო ლუკა. დე რა შვები? რო გზა ვარ და მივალ სახლში მალე რა არის. რამდენ ხანში იქნები რო აი ვიდეოს ვიღებთ და ერთი ორი ნაჭერი ხაჭაპური რო ჩამოგვიტანო რო ჩელენჯში ამოგვივიდა? მოხვალ მანქანით? ხო, მოვალ. შენ თუ მიხვედი გასაღები არ გაქვს? მანქანიდან ვერ გადმოვდივარ დედი. აი, ხო მივალ 15 წუთში და. ხო, კაი, ჩვენც ეგ დრო დაგვჭირდება, ხო? კაი, კაი. ეგა, всё, უეჭველი. რა ორი ნაჭერი, ბრატ, რა. რა ვიცი, საჭმელი თუ გინდა ჩამოვიტან მთლიანად. შენ ვერ ჩამოიტან, მაგრამ გამწირა ორი ნაჭერი ხაჭაპური. კაია, პირველი ჩელენჯი მარტივი ამოგვივიდა და დავიძარით ლუკას ახლისკენ რა მოკლედ. ვაიმე დიდი მადლობა. მადლობა და მერე შეგეხმიანებით. რო ცოცხლები ვართ თუ არა. ნახე ძმაო რა გულუხვები არიან, ოთხი ნაჭერია ორის მაგივრად. მე დღეს ვჭამე ძმაო და მაგიტო აღარ მინდოდა და. გაიხარე ძმაკაცე რო ეს მე ესე როგორც ქართულს შეეფერება საფეთქით აიო. ფუ, შეგენაცვალე. მადლობა ლუკას დედას და მამას და წინ იმხელად რო გვაქვს არ ვიცი რანაირად გავიყვანო რა. იმენა რა უნდა ვაკეთოთ არ ვიცი ძმა. მაგრამ ძალიან ბევრი ჩელენჯი გვაქვს მოფიქრებული და იქნება სახალისო ჩელენჯებიც, კრინჯული ჩელენჯებიც, ისეთი ჩელენჯები რომ გვეტკინება კიდევაც. დარჩით ვიდეოს ბოლომდე რომ არ გამოტოვოთ არც ერთი ჩელენჯი. დრო მოვიდა მეგობრებო მეორე ჩელენჯის და ნახოთ რა იქნება აბა. ტუალეტის ქარდი. ხო. აუ ძმას რა უნდა და ეს არის საპირფარეშო. აუ ნახე რა. მე ამას ჩავიჯიბავ ახლა. რო რამე კიდე სამი ცალი არის. აი აბა ვნახოთ როგორი იღბალი მაქვს. ცოტა გრძელი ამოვიღოთ და ეს არის დაურეკე ნებისმიერ იუთუბერს და გითხრათ ერთი ჩელენჯი წაგებული სვამს ერთ ლიტრ წყალს. მოკლედ იუთუბერს უნდა დაურეკოთ ნებისმიერს და გვითხრას ჩელენჯი და თუ ვერ შევასრულებთ ერთ ლიტრ წყალს დავლევთ, ამიტომაც ახლა ვის დაურეკო ფიქრობ? სენსუსას დაურეკო, რაღაც სიგიჟეს მეტყვის. მოდი ბადრის დაურეკოთ ვაფშე. მიდი, მიდი. ბადრი ძალიან ჩილ გაია, არაფერს არ მეტყვის ისეც. აზიდვები გააკეთე მანქანაში. ეგ მაგარია. ხო, ქიმერ. ბადრი რა ხარ? კარგად შენ? მაგრად. ბიჭო, ვიდეოს ვიღებთ 24 საათი მანქანაში რა და ჩელენჯები გვაქვს ესეთი, რომ ყოველ ერთ საათში ვხსნით რა ახალ ჩელენჯებს და ერთ-ერთი ამავიდა იუთუბერს დაურეკე და გითხრა ჩელენჯიო რა და თუ ვერ შეასრულებ სასჯელი იქნებაო და რამე ჩელენჯი რომ მოგვიფიქრო რა. მანქანიდან გადასვლა არ შემიძლია. ხო. მანქანაში ვარ კაროჩე. ვისი მანქანით ხარ, ვინ ხარი? ბიჭო, ლუკას მანქანით ვართ, ეს პატარა მანქანა რო ყავს. ხო, მაგაში უნდა ვიყოთ 24 საათი. ოთხიანი რო ყოფილიყო, კაი იდეა მქონდა და. კაროჩე, სხვადასხვა ჩელენჯები გვაქვს, რომ აი მანქანა უნდა გავრეცხოთ ისე რომ მანქანიდან არ გადავიდეთ. ბენზინი უნდა ჩავარცხლათ ისე რომ მანქანიდან არ გადავიდეთ თვითმომსახურებას და კაროჩე ბევრი ჩელენჯი გვაქვს რა. გვერდი twins ერთი ხო ატარებს? ნელა იაროს, არა უცებ ჩქაერა და რაღაცა. ხო. გვერდი twins ეჯდება, გადაზრეს და იმასთან ჩაჯდეს. აუ, რას იძახი? მოიცა ეგ სიარულის დროს? ნელა იარე, რა მთავარია ახლა არ იარო ჩქარა და რაღაცა უბრალოდ უნდა იაროს. ჩემი რას იძახი? მეთქი ბადრის დაურეკავ. შილტივია მეთქი და იმე ყველაზე გიჟული რაღაცა მითხრა. სახურავზე და ჩაჯდეს ძღოლთან. თორემ აუცილებელი არა გაცვალოს, ანუ უბრალოდ ძღოლთან ჩაჯდეს და რომ რამე უცებ გადახდეს გვერდზე რა. მანქანა უნდა მოძრაობდეს, არა უცებ ჩქარა დადიოდეს და რაღაცა. კაი ბრატ, დაიხარე შევეცდებით. კაი ბაზარი არა, ჯიგარი ხარ ბადრი და იმედია შევასრულებთ. შეასრულებ. მიდი გაიხარე ძმაო. მიდი აბა ქიმე რა თქვენ იცით. გამაგებინე. ბიჭო ბადრი რო ესე ჩელენჯს მეტყო და არ ვიცი. არც მე არ მეგონა. მოკლედ, 1 ლიტრა წყალი დალია. ჯობია. მზად ხარ? ჩვენ ტუალეტის ის გაქვს, ბიჭო. მე მაქვს ტუალეტის. ნახე. შენი დარდე თორე. შუაზე რო გავხიოთ არ გამოვა. კაი, მოდი, შევეცადოთ შევასრულოთ რა. კაი, ბაზარი არა. წავედით. უფ, მზად ვართ მეგობრებო. დავაი, დავაი. მეშინია, მაგრამ იმენა ხოძე ვარ რა. დავაი, დავიწყეთ? ხო, მიდი. წავიდა. ბადრი შენ რა გითხარი? იმედია აქ არ დავიბრიდები. კაი ხარ ლუკა? ოპა! ოიმე! გადმოვედი ბრატ! გადმოვედი ბრატ! კაი, ვაჩერებ, უკვე მთავარი ის შეისრულდა, всё, გავაჩერებ. შემოძვერი. ოპა! დავაი გავიშვ. მოდი, ფეხი აქ შემოდი. შემოძვერი რაღაცნაირად ფეხი მიდი, დაიცა. მეორეც მომე. დაგიჭერ, მიდი. გიჭერ, გიჭერ, გიჭერ. კაბაში ჩამიჯდე უკვე ჩვენი. ოი, სხვა რამე არ შემახო. მიდი, მიდი, მიდი. ეგა. ოპა! ოპა რა ბიჭო! ოპა რა! საღოლს, არ ვიცი, იმენა საღოლ. საღოლ, საღოლ. ვაფშე არ მეგონა თუ ესე ვიზავდი. ბადრი არ არის ჩაფარებული, არ არის. დავაიქით მეგობრებო და გამოიწერეთ არხი რა, უკვე ესეთი სიგიჟეებით ვიწყებთ და. შემდეგი ჩელენჯი გამოვუშვი. ლუკა, დროა შემდეგი ჩელენჯი. ბიჭო, რავი, ეს რო ესე გავაკეთეთ, ანუ სიმართლე გითხრა, ვაფშე არ მეგონა თუ გამოგვივიდოდა ბადრიმ ისეთი რაღაც მითხრა. ლუკას იმედი ქონდა გაცრუებული უკვე რომ ვერ შევასრულებდით, მაგრამ ჩვენ რისი ძმაკაცები ვართ. ეხა ტუალეტის ქარტს უმიზნებს უკვე ჩვენ. არა, არა, ტუალეტის ქარტი არ არის. ჩაასხით ბენზინი თვითმომსახურებაზე. ოპა! თვითმომსახურება ვიცი, ახლოს არის და ბარემ მაინც ჩავასხათ რა. წავედით რა, კაროჩე. დავაი. მეგობრებო, მოვედით და ეხა ლუკა აპირებს, რომ აქედან გადავძრეს და აქედან ჩაასხას ბენზინი. ესე ყავს გაჩერებული რა. დავაი ლუკა, შენია. ვერ მივწვდები. ვერა? დაიცა. გადაიხადე? ხო, სულად ვარ. აი ძმაო, კონტენტი. ვინმეს ესე გადაგიხდიათ როდესმე და ჩაგისხავთ ბენზინი? ლუკა, მგონი მსოფლიოში პირველი ადამიანი ხარ, ვინც ესე ბენზინს ასხავს. ვაიმე, ცუდად. მთავარია ეხა უკან მანქანა არ მოგვადგის. ბევრი არ ჩავასხი. საღოლ, საღოლ ძმაო. ეგაა შესრულებულია. როგორ იკეტავს? სანამ პოლიცია მოვიდა ბიჭო თორე ცუდად ვარ. საღოლ ძმაო, საღოლ. საღოლ, მისია შესრულებულია. წავედით. ეგაა, ჩელენჯი შესრულებულია და ეხა დავწყნარდებით ცოტა ხანი შევაჩერებთ სანამ და თორე ცუდად ვარ ბიჭო, მართლა. ლუკამ ამოისუნთქა მეგობრებო და რომ მოგვივიდა უკვე შემდეგი ჩელენჯიც და ვნახოთ რა იქნება შემდეგი ჩვენი ჩელენჯი. წავიკითხოთ. იპოვეთ ერთი გამომწერი 30 წუთში. თუ ვერ იპოვით, წყალს ისხამთ თავზე. დავაი ბრატ. დავაი ბრატ, უეჭველი. წავედით. სად უნდა გავჩერდეთ ისეთ ადგილას, რომ ბევრი ხალხი მოძრაობს. პირველივე ბაქს გავაჩერებ და თუ არ იყო ჩემი გამომწერი, რავი, ასე ვაფშე აღარ გამოიწეროთ. იმდენად დარწმუნებული ვარ, წავედით. გაუმარჯოს. ცალიათ? აი, მოდის, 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 მოდის. ოპა! არ გადახვიდეთ. ბავშვებო, ვიდეოს ვიღებთ და ხო გამოჩნდებით, ხო გინდათ გამოჩენა? მოდი. უბრალოდ მანქანიდან ვერ გადმოვდივარ. მოდი. ეგაა, ჯიგრები ხართ. კარგად, აბა ბიჭებო. ეგაა ძმაო, ყველაზე მარტივი პირველივე შეხვედრი ბავშვები. იმენა ყველაზე მაგარი ჩელენჯი იმენა. ეხა ცოტა ხანი დავიშვენებთ, რადგან დრო გვაქვს უკვე შემდეგ ჩელენჯამდე და ავიხემსებთ რა ალბათ. რა გვაქვს? ბანანი გაგისწორდება ძმაო? ბაზარი არა. ეს თბილისის ზღვაზეა მომიყვანათ. ორის დასრული მამაკაცი თბილისის ზღვაზე ჭამს ბანანს. ვიდეოს სათაური ეგ უნდა დავაწერო. რით ვერ ამოვაგდებ? კაი. ეს რა? ჯო, აღარაფერი გადაიღო გამადებით. თბილისის ზღვის ხედზე ვტკბებით ბანანის ჭამით რა ესე. ანა არა გაგო ესე არ მინდა ჭამო. აი მიირთვი გთხოვ, ერთი უნდა ჩაკვირჭე. გავიჯა მაო რა იყო ჩემ. კაცურად მიირთვი. კბილების უნდა ჭამ. თბილისის ზღვაზე ბევრი ბანანი იჭმება ხოლმე. სხვათა შორის ბევრ რამეს რო ერთად ვაკეთებთ, იმდენად არ დავიღალე რა, როგორც მეგონა. ბევრ რამეს რო ვაკეთებ, დრო გაგდის და აი უფრო უსაქმურად რო ვიქნებით, მერე დამერხება რა და ძალიან დავიღლები საკაიფოდ. გადავედით მეგობრებო, ეხა შემდეგზე. ეხა უნდა ამოვიღო მე, ჩემი დრო არის წინაზე იმენა ამოიღო. რამე მარტივი რა, ჭამის იყოს რა გეხვეწა. აი არ უყურებ და ისე იმას ვშვები. წესიერი საჭმელი მინდა, არა აღარ მინდა ბანანი. ეგ არის საჭმელი ბიჭო. არა, აი ყველაფერში. უყურე, აი დადით ყველაზე ახლომდებარე ფასტ ფუდ რესტორანში დრაივზე. დაგვიგავს მეგობრებო. იმენა საღვაზრო. რამე თუ დაგვიგავს. დღეს იმენა ბედი გვაქვს რა. დავაი, დავეშვით დრაივზე. გამარჯობა. გამარჯობა. ხომ არ გააგემოვნებთ? არა, უნდა დავასკანერო და ხო. მადლობა. მანქანიდან გადაუსვლელად. სპონსორი გვინდა, სპონსორი. დროა მაკდონალდსის დაგემოვნების, ნუ რა, დაგემოვნების. ლუკა პირველად აგემოვნებს. ის ყველი მოგიძრება ძმაო. ოპა, ნახე. ძალიან კაია ბეკონი მაგრა უხდება ამბურგერს, ისიც არ გაგისინჯავთ, უკასო რეკლამა. ბეკონატორს ვერ ჯობია. ვერ მივა მაკდონალდამდე მაინც ბეკონატორია რაღაც სხვა დონე. ვინც დაგვასპონსორებს, ის ჯობია. ეგ უნდა იცოდე. კიდევ ერთი ტუალეტი არ მაწყენდა, სხვათა შორის უკვე ძალიან მინდა ტუალეტში. რამდენი საათია არ ყოფილვარ, ღადაობ? და შემდეგი არის გააკეთეთ საჭმელი მანქანაშიო. ეს სხვათა შორის მარტივი არ იქნება. აუ, აღარ მშია, ძმა. მაგრამ ეხა არ გვშია, ხო? მოდი ეს ჩალენჯი შევინახოთ და შემდეგ ჭამაზე ხო, ანუ შემოვიტოვოთ ცოტა რომ მოფშივდება რა. ხო, თორე ახალ ჭამეთ და უკვე ესე სულელე იქნება. მოდი შემდეგ ჩალენჯს ამოვიღოთ. ეს კიდევ ერთი ფაქტი იმის, რომ არ ვდგავთ არაფერს. შემდეგი არის დაურეკეთ მეგობარს და აბსურდული სიტუაცია მოუყევით სრული სერიოზულობით. ო, ეს უკვე საინტერესოა. თან ანუ ისე უნდა მოუყვეთ, რომ დავაჯეროთ. თედოს დაურეკო? ეგ არ დაგიჯერებს ხო? არ დავიჯერებ? არ ვიცი, რა უნდა მოუყვე ისეთი რომ დააჯერო. თუ ტრანსგენდერებმა მცემეს, კაროჩე და დახმარება მჭირდება რა. მაშინ ემოციურად ძალიან უნდა განეწყო, რომ აი რაღაც აი თედო რა შვები ძმო? მარტო ხარ? რა გასაერთავ ხო? რა არ მითხარ? ყურზე მიიდე რა, ისე დამელაპარაკე გეხვეწები. თბილისში ხო არ ხარ შენ? არა ვარ, რა ხდება მითხარ? გარეთ ვიყავი კაროჩე და რაღაცაზე გავიღადავე რა. ტრანსგენდერები იყვნენ. მოვიდნენ რაღაც კაჩაობა დამიწყეს, ერთმა არ დამარტყა, მაგ ტრანსგენდერმა? ხო, ბიჭო და ამოდე და ეხლა კიდია ძმა, თუ იცი სად არის? ცალიე გამოხვალ? ყველაფერი გადაწყვეტ დედას ნუ არ გამოარგია. სადაა? ცირკთან ვარ. არა. ისე გადავედი ეხლა. ცირკთან ვარ, მაგაზე გამეც ბიჭო ვიდეოს ვიღებთ. და რაღაცა ჩელენჯი მქონდა. თედო ხო დაგაჯერა თედო. ნახე რა ხოძია ბიჭი მე ტრანსგენდერების საცემადაც მოყვებოდა. ტრანსგენდერებს დედა. მე მკიდია ხელი და შენ შემოგევლე ძმაო, რამე მსგავსით ვიყო, აი შენ დაგირეკავ ეგრევე რაც მე მიასწნია ძმა. როგორ მესვადი ვარ, აღარ უპასუხო ტელეფონს. ჯიგარი ხარ ძმაო, გაკოცე მიდი აბა შენ. მე კარგი მომენადრე თო. გნახავთ მალე ძმაო. დავაი მიდი გაკოცე. მიდი მიდი ჯიგარი. ეგ არის. ეგ არის საღო ძმაო, იმენა მართლა დაიჯერა. მოდიოდა უკვე გზაში ვარო. ცირკთან ვარზე გამეციდა ბიჭო. ეგ არის რაღაც შესაძლებელია და ამ საჭმელს უკვე გავაკეთებთ სადღაც საღამოსკენ რა. ხო. თან ნელ-ნელა უკვე მზე ჩადის. უკვე აღარ შემიძლია რა იმე. ძალიან ცუდად ვარ, უნდა გადავიდე ტუალეტის ქარტს ვიყენებ და ჩემი პირველი გადასვლა ამდენი ხნის შემდეგ. შურ ძმაო რა არის მეც მინდა. არა და კიდე სამი ტუალეტის ქარტია და სამივეს მიავიღებ. ვა იმე. თავისუფლება. ჩემი ასწორებს? კი, კი. მოფსი რო ხმა გავიგოთ. კიდე მინდოდა გაჩერება, მაგრამ ისეთი სუნი იდგას, რომ აი მადგამჩერებელი არა. მალე ჩაჯექით ბიჭო. მოდივარ. კაც მოფსმა არ გაცდია მინდა. სვეტში ისეთი სუნი იდგას, რომ არ ვიცი. უნდა ჩასვა ის კადრები რაც ტუალეტში. კიდე კაი მე ვამონტაჟებ. არა, იმენა არ მოვისუქე. ახლა თუ გინდა მთელი დღე გავჩერდები. შენ როგორ ხარ შენ? ბიჭო, წყალს არ ვსვამ, მაგის გამო. ჯერჯერობით ხოძი ვარ, მაგრამ დავცალე, სულ ყინულები დარჩა. ვფიქრობ, რომ მალე მომიწევს. არ ვიცი, მაგრამ უნდა გავხსნათ ახალი კადრები. ბედნიერი ვარ. ხო, უკვე დრო უწევს რა. ნენა მოსაღამოვდა და შემდეგი ჩელენჯის დროც არის. ლატარიასავით ამოურიოთ და იღბლიანი გამარჯვებულია კარაოკე მანქანაში. ოპა! მზად ხართ? ყურებიდან სისხლი წამოგივიდეთ. დაგვიწერეთ აბა რა მუსიკა შევარჩიეთ თქვენი აზრით. წავიდა. Up to the ceiling, down to the floor, left to the window, right to the door. Kiss me, mommy, kiss me, daddy. I will sing my A, B, C, D, A, B, C, D, E, F, G, H, I, J, K, L, M, N, O, P, Q, R, S, T, U, V, W, X, Y, and Z. კაპისუელი Z. ეგ არის ძმაო, ჩაბარებულია თუ არა? აბა რა. ამაზე მაგარ სიმღერას ვინც იმღერებთ, არ ვიცი ძმაო. ვისაც დღეს არ დაგეძინებათ ჩვენი ბრალი. რეიფს ვაკეთებთ ორის დასრული კაცი. არ ვიცით რა გავაკეთოთ და ცოტას ვიგაზარებთ მაინც. და მოვიდა შემდეგი ჩელენჯის ჯერი მეგობრებო. მოდი ტუალეტი თუ არ მომივიდა, ლუკას ვაჩუქოთ რა, შემეძლოს ეგეთი რაღაც, თორე ცუდადაა კაცი. ჩუმად ვარ უკვე, ანუ ისე მიჭირს. შემდეგი ჩელენჯი არის, ვინ უფრო დიდხანს არ გაიცინებს. წაგებული 1 საათი ვერ დალევს წყალს. ანუ არ დავლევ, იმიტომ რომ სიცილზე ძალიან ცუდად გავხდები. კაი, მოდი ამ ჩელენჯიდან всё უკვე მორჩა ყველაფერი. უკვე გაიცინა. აი, ხო იცოდი რომ მაინც წააგებ. მოდი მეორე ჩელენჯიც ამოვლოთ რა, ძალიან მარტივი იყო ეს. კაცმა შემოხვედა თვალებში და უკვე всё დამთავრდა ყველაფერი. უყურეთ ფილმს, რომელსაც ChatGPT გეტყვით. ეხა 2 საათი კიდევ უნდა დაემატოს რომ მოდი ესეც ღამე გავაკეთოთ. მოდი კიდე ამოვიღებთ ჯანდაბას. ავმაღებინე იქნება მოფს. დავაი, აჰა, კაი, შენი ღამე უნდა გავაკეთოთ საჭმელი და თან პლუს ფილმსაც უყუროთ, რასაც ChatGPT გვირჩევს. ერთი ვერთი ითამაშეთ Roblox-ის კაუნტერი, წაგებული ჭამს ლიმონს. ტუალეტი არ მოდის იმენა. გინდა ამოგიყვანო უცებ? ვაიმე, დახარჯა ყველაფერი ძმაო. ეს ტუალეტი უნდა იყოს. საპირფარეშო. აჰა, ძმაო, ეს ჩემგან და გაიხარე ძმაო, ეხა მე დავქუქავ მანქანას უკვე. ფეხებზე მკიდია. მოკლედ, გვაქვს ესეთი ჩელენჯები. ფილმს უნდა უყუროთ, რომელსაც ChatGPT გვეტყვის. ეს წააგე უკვე და Roblox-ში ერთი ვერთზე უნდა ვითამაშოთ და ვინც წააგებს ჭამს ლიმონს. ბაზარი არა. დავაი, დავუშვათ. ჯერ მოდი ტუალეტში შედი შენ. თორე ცუდად ხარ უკვე. მზად ვართ მეგობრებო. სამწუხაროდ Roblox-ის კაუნტერი ვერ ვითამაშეთ, მაგრამ Brawl Stars-ში შემოვედით რა, ძალიან ჭედავდა რატომღაც არ ვიცი და მოდი ეხა Brawl Stars-ი ვითამაშოთ. მე აზრზე არ ვარ, მოდი მაგიდან დავიწყოთ და მოდი შენ აირჩიე ბრაულერი, რომელიც შენ გინდა. აი ეგ ჩემთან დაიცა. მე ეს მინდა რაც მაქვს არჩეული. მაგით ვითამაშოთ. ხო. ბარლის ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე ვარ რა. ნახე რაღაცა მიფჭყვიალებს თავზე მე. ბიჭო, შენ გაძლიერებული ყავს უეჭველი და არ ვიცი, არ მითამაშია საუკუნეა იმენა. მატყუებ. მიდი აიღე ვარსკვლავი, მიდი. აუ მიდი, აიღე ვარსკვლავი. აიღე მეტი ვარსკვლავი. აი ესეც ასე, ერთი ქულა ჩვენ გვაქვს. შეგვიძლია არ ვიჩქაროთ, შეგვიძლია არ ვიჩქაროთ. და მოკლო მაინც. გადი აქედან ბიჭო. მოდი აქ, უნდა გამექცე მთელი დრო? კი! აი მგონია რომ იქით წახვალ და რანაირად დადიხარ ბიჭო? ეგაა პრო პლეიერობა ეგ. პრედიქშენს ვერ გავუკეთებ. ვაიმე. ვაიმე, რამდენი დამაკლო. მოდი აქ. მოდი აქ. მოდი აქ! შენ ბანძო, გადი აქედან. შენელდი! არა წადი აქედან. კაი ბიჭო, ვერ უნდა მომიგო, სირცხვილია. გახსოვდეს, რომ ფეხებში შეგიძლია დაიგდო და დაიხილები ეგრე. ოპა! აბა რა, ჩემი პირველი ქულა. მაგრამ თუ მომკალი ახლა გათანაბრდება რა ხვდები? ოპა! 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 მოდი აქ! ე, შენი მოდი აქ! აბა რა. არა. ვიცი, ეხა შანსი აღარა გაქვს რატო 24 წამში. აა, დრო არის დაჟე. ოპო! დავაი! აუ, ძმა მე. სრული დომინაცია და განადგურება. მომემზადე. არ ვიცი ძმაო, ეს თამაში რა შემეშვი. ნახე, როგორ მიგდებს, ნახე. GG ლუკა. გინდა სხვა ბრაულერითაც მოგცე შანსი? არ ვიცი თამაში გამანებე თავი, მობეწი ლიმონი მარტივად. ლიმონი მაჭამე. აღარ მინდა ეს თამაში, მე წავშალო ვაფშე რა. ესეც ასე, ლუკა მოემზადი აბა ლიმნისთვის. ან ქაუნთერი თქვი, ან რაღაცა ისეთი თქვი, რომ ვიცოდე თამაში. პირველად ჩავრთე რამდენი ხნის მერე. ქაუნთერს გაგანადგურებ რა. ხო, მაგრამ მანდ უფრო მეტი შანსი მაქვს, რომ მაინც გაგიწიო წინააღმდეგობა. შემთხვევით გრძელ რაღაცას მოვკიდე ხელი. აჰა. შეიძლება კიტრი იყოს. რამხელა კიტრია? ეგეც ვკითხავ. აა, კიტრიც იყიდე? ორი ცალი. მარტო მე ხო არ მივიღებ სიამოვნებას. ოპა, რა ამბავია ლარი ერთ ლიმონში ჩემი კაცო. ძერს კი ლიმონია. ეს ნუ ჭამო მთლიანი. ეს ნუ ჭამო მთლიანი. რამდენი დურდლიან ხელში არ ნამყოფი და მე ეხა ვითომ წყლით მოვაშორებ ყველაფერს. მე მგონი всё. აუ, უნდა დაგვემატებინა, რომ რეაქცია არ უნდა გქონოდეთ. ბიჭო, ეს უნდა ჩავკბიჩო პირდაპირ? ხო რა. გაასხავს წვენს, უეჭველი გაასხავს. ვაშლივით. ASMR. როგორია? ჯერჯერობით კარგია. ჯერჯერობით კარგია. აი არ მოგკლავ რა მეცოდები იმენა. სადამდეც გაქაჩავ დავაი. უფ რა კაი სუნი დადგა ციტრუსის. ვაიმე. შევჭამ, ბოლომდე შევჭამ. მერე მთელი ღამე კუჭი იმენა ცუდ ღეში გექნება რო იცოდე. მაგრამ სასარგებლოა ბრატ, მაგას გეტყვი. მოგუდა ანაკონდას ავიდა. ვაიმე. დაღლა ნახევარზე მეტი შეჭამე თითქოს. კაი დაიკიდე, აღარ გინდა ბრატ. აუ ისე გემრია რა ჭამო მინდა უნდა მოსავი. სასარგებლო გულს მაგით ვიმშვიდებ თორე ერთ ლუკმაში შევჭამ. გამოწვევა შიგნეულობა. დავაი ბოლომდე. შეგენაცვალ. всё, იმენა სრული კინემატოგრაფია. საღოლს ძმაო ჩაბარებული. რა მგონი ჩააბარა მეგობრებო რა. რაღა მგონი ბიჭო. უეჭველი გამოიწერეთ რა არხი და დალაიქეთ ვიდეო, იმიტომ რომ ეს კაცი და მე ვიმსახურებთ მგონი არხის გამოწერას. ხო კარგად. მოდი რომ გავართულოთ ჩელენჯი ამოიღე შემდეგ. აუ გეხვეწები, ის არ ამოიღო, რასაც მე ვფიქრობ. აუ ორია, ერთს ჩავაბრუნებ. ერთი დაკუჭულია და არც ვიცი არ დამინახავს რა არის ვაფშე. გაიგეს ხელმორკილები 1 საათი. არა! და ფხრიწის ჩელენჯი, აიხიეთ ბეწვები. არა! ბიჭო, რაც არ მინდოდა ეგ გამოვიდა, ტო. ერთხელ ამფრიწა ჩემა და მღადაობით და სისხლი წამომივიდა. ხა ხო, ამ ხრეწას რო თავი დავანებო, ჯერ რა ფასი აქვს ხრიწებს, ანუ მაგაზე რატომ არავინ არ ალაპარაკობს? თუ გინდათ აქცია მოვაწყოთ სადმე. რო იცოდეთ ჩვენ ყველაფერი გამზადებული გვქონდა, აქ რაც არის ჩამოწერილი, ყველაფერი ნაყიდი გვაქვს, არც დარჩა ვდივართ მაღაზიაში, ასე რომ იცოდეთ. ყველაფერი მომარაგებული გვაქვს წინასწარ, ანუ როგორც შეიძლება რა. გინ მოვიგოთ ჩელენჯი, გინ წავაგოთ მაინც. მაინც გვაქვს კი. და ეს სხვათა შორის ერთ-ერთი რთულია, იმიტომ რომ ორი რამე არის ერთად. თან ხელები უნდა ქონდეს დაბორკილებული და აი. ვაიმე. მოდი, ზედმეტი ფიქრის გარეშე. ხელები უნდა მივიბათ ერთმანეთს. სხვა რამე არ იფიქროთ ხალხო. მოდი, მოდი. ვაიმე. ეგ არის. всё, დაბმულები ვართ ოფიციალურად 1 საათით. მოდი ტაიმერს ჩავრთავ. აი მეგობრებო, 1 საათიანი ტაიმერი და ახლა არის 11 საათი, ზუსტად 11 საათი ხდება. ბიჭო, ხელზე დავიკრავ, არ მაინტერესებს რავი, გინდ ხელი იყოს. სად მიგვაქვს ხელი? ჩემი ხელიც მან მოდის იცოდე. ეს მგონი ერთი ცალია? ორივე შეგვიძლია რა. აა, კაი, მაშინ ის რაღაც გამოვიყენოთ. მე მეც არ დავიკრავ მაინც. მეც. ოპა. აუ, მე ხელზე რო დავიკრავ, უნდა გავიპარსო. შენ ეგრე აპირებ დატოვებას? დავაი. ნუ მიგაქვს ხელი. დაიკარი ჩემნაირად. არა, ბრატ, რამდენი ბეწვი მაქვს ხელზე. ერთმანეთს ავაძვროთ, გინდა? აუ, ჩემი. ერთმანეთს ავაძვროთ, უფრო მოულოდნელი იქნება. ხო იცი ნელა არ უნდა აძრო. კი. ეგრევე სწრაფად თორე კიდე გვაქვს ერთი. ალბათ მის მიმართულება საით გაქვს? ქვემოთ ჩამოდის, ანუ ესე გაქვთ. აი ეს. კაი. კაი, როგორც გინდა ჯანდაბას რა. სამ დათვლაზე აგაძრობ. ერთი. მოდი, მოდი. აა, ჩემი კაი. ვაიმე. ვაიმე. ამას უყურე. თან ბიჭო მართლა ძალიან აიყოლა ეს რა არის. ბიჭო მე არც ამძვრა ვაფშე. მაგიტო ქვემოდან დაამეძრო. შენ არ აგძრო. ხო და უფრო მტკინვალი მეორე რა სტუდიაში. დავაი მაგის დედაც ვატირებ. დავაი. არ ითვლება. ვაიმე. ამიბურდა ბიჭო ხელი. ვაიმე! ჩემი გაუპრიალდა ხელი. ვაიმე! ხელი გაუპრიალდა ძმას და აუ ამას შეხედე. ჩემი კაი. გვინდა დაიკარე მე. მომეამიდე და ცვატირე. ვაიმე! ყველაზე ძალიან ცუდ ადგილას დაიკარე. მოიცა ერთი წამი. სახე, ვაიმე, სახე უნდა ნახოთ, ვაიმე. და მოდი დამიჭირე. რა დაგიჭირო ბიჭო? ვაიმე! ამას უყურე. ჩემი შეხედე ბიჭო ეს რა არის? რამდენია იმენა პიზდეცად გეტკინებოდა აუ. ჩემი მე გამიარა ეხა და შენ მეორე რო დაიკარი საღოლ ძმაო. იმენა გიპრიალებს. ამას უყურე ჩემი კაი. იმენა შეშურდება როგორც ძმაო ისეა. ორივე მხელი უნდა წავიღოთ რომ რამე გავაკეთოთ. ვაფშე ბეწვი აღარა მაქვს ძმაო აქ. აი ეგ ეს კუნძული რო დაგრჩა. აუ ამას უყურე. ბზევიდან დავიწყებით, ზევით ბევრი ბეწვი მაქვს და მეთქი გადავრჩებით ხო და რა გადავრჩები ჩემი. კვალი დატოვა იმენა. ჩემი ნახე იმე მთელი ავლადიდება ავიყოლე. სხვათა შორის პირველად გავიკეთე ცხოვრებაში. ხო? მე ფეხზე გამიკეთე და ფეხზე ხო წარმოგიდგენია როგორი მწარეა. რამდენი ხანი გავიდა ამასობაში? ჯერ 4 წუთი გავიდა. ზუსტად დაგიბრუნდებით სადღაც 12 საათისკენ. ამასობაში მეგობრებო გაგვახსენდა რომ ფილმს უნდა ვყუროთ, ამიტომაც მოდი სანამ შეკრულები ვართ, ეს დაახლოებით ხო, ერთ საათიანი კინო Chat GPT-ს ვკითხოთ რამე ფილმი გვირჩიოს. გამარჯობა, შეგიძლია მირჩიო საში, ხო, უეჭველი. უეჭველი, ხო. საში ფილმი. დავაი, ვნახოთ აბა რას გვეტყვის. რასაც პირველს გვეტყვის, მაგას ვუყურებთ უეჭველი რა. Lights out. დავაი. კი ბატონო, ნახე აბა. ან არც მაქვს მგონი ნანახი, სახელებს ვერც ვიმახსოვრებ. ჩამქრალი სინათლე ქვია ფილმს. 6 და 3 აქვს. აა, ქართულადაც არის? კი, აბა რა. შენ ის არის ხო, რო iPad-ი წამოიღე და მაგრად უყურეთ რა. აა, შენ იმენა iPad-ი კი არა, პლაზმური ტელევიზორი აქვს წამოგებული ძმას. კაროჩე, ვნახოთ უბრალოდ და პლანშეტს მოგაწოდებთ და ჩავთვლით იმაში. ჩემი ლეპტოპის ხელა არ. ფილმი არის მეგობრებო საათი და 20 წუთიანი და ლუკას პლაზმური ტელევიზორი. ეხა გავაზიაროთ ინტერნეტი უეჭველი და ჩავთვლით ეხა. მაგარია ძმაო, მაგარ კინოებს უყურებთ. დროს გავიყვანთ რა, თან რაღაცა კრეკერები რაღაცეები გვაქვს წამოგებული. აუ, ეგეც ხო, ეგეც აღარ მოვწონს. და ვაცმაცუნებთ ცალი ხელით. მეგობრებო, 28 წამი დარჩა და როგორც იქნა, თავისუფლები ვიქნებით. ამ პროცესში ფილმს უყურებთ, ბიჭობა. ველოდებით ახლა 15 წამიც და თავისუფლები ვიქნებით. აი ესე მინდა გადაწოლა იმენა და ვერ ხო, ბიჭო, ხელი გამიბუზდა იმენა. 5 4 3 2 გამაგრე ხელი. აბა, აბა რა, აბა რა. უფ, ვაიმე. აუ, აი რა კაი, შეიზღუდეთ ხოლმე თავები რამეში, რომ მერე თავისუფლები იყოთ. ხო, აი. და ტუალეტში მინდა და იმედია ქარდი ამოგვივა. ორი ქარდია დარჩენილი. აა, ცოტა არის და სხვათა შორის. ხო, ბევრი შანსია რა. პატარა ფურცლებს დაეძალე. მოვრჩით მეგობრებო ფილმის ყურებას და ძალიან იმედგაცრუებულები ვართ. ბიჭო, არა, სხვათა შორის ცუდი კინო არ იყო, მაგრამ უფრო მეც მოველოდი რა. ხო, არა, დიდად არც მე არ დამევასე. დედა უნდა დაღუპულიყო, რომ არ მოგატყუოთ. თუ უყურებთ ამ კინოს, უნდა დაღუპულიყო, იმიტომ რომ არ დამევასე. ძალიან ისეთი მით ფილმი იყო რა, 10-დან 6 დავუწერდი ალბათ და ChatGPT-ს არ ენდოთ ხოლმე ფილმებში. ლუკა, შემდეგი ჩელენჯისთვის მზად ხარ? რავი, მიდი. იმიტომ რომ ტუალეტი მინდა მე და თორე უკვე ვიღუპებ, იმედია პირველივე ტუალეტი ამოვა. ბრმა დეგუსტაცია. აუ. ნუ ეს მარტივი ჩელენჯია. მაგრამ ტუალეტი მინდა. გარეცხეთ მანქანა გადმოუსვლელად. აუ. ტუალეტი არ გეხირსება მე მგონი ძმაო. წესით ესე. წესით ტუალეტი უნდა იყოს შემდეგი. რომ ამოვწურეთ ჩელენჯები. საპირფარეშო, აბა რა. ლუკა, ეს მეორე შენ გაჩუქე. კაი, გაიხარე. მეორე საპირფარეშო იქნება დიდი ალბათობით, იმიტომ რომ მეტი ჩელენჯი აღარ არის. საპირფარეშო. მოდი ეხა ბრმა დეგუსტაცია გავაკეთოთ, ჯერ ტუალეტში წავიდეთ და ბოლოში უკვე მანქანას გავრეცხავთ ისე რომ მანქანიდან არ გადავალთ. დაინტერესებთ როგორ გავაკეთებთ. ესეთი რამე არავის არ გაუკეთებიათ, ასე რომ დარჩით, დიახ. და ჩელენჯები აღარა გვაქვს მოგვიწვიო ყველაფერი. ეხა შემოგვიერთდება მეგობრებო ჩვენი ძმა. ოპა, ჩვენი ძმა. ბარო, ჩემი ძმა უფრო სწორად, ნუ ჩემი ძმა შენი ძმაც არის, რომელიც დაგვეხმარება გადაღებაში რა. მე ვერ გადავიღებ. ვიწროდ ხო არ ზიხარ ძმა უკან შემთხვევით. უკან გადმოჩოჩდი და აქ მივალაგეთ ყველაფერი. ეხა წავიდეთ სამრეცხაოზე და ვნახოთ როგორ გავრეცხავთ მოკლედ. ისე რომ მანქანიდან არ გადავიდეთ. ჩაგურთე გუკა. გამირეცხა ძმა, მანქანას საკაიფოდ. არაფერი ამოვტოვოთ აქეთ. აბა როგორია სახედე ეს? ოპა. ეგა, ეხა შენ უნდა ამოუწიო ფანჯარას, რომ წყალი უნდა მივარცხა. ოხ! დავაი მომე. დავაი, ჭუპა-ჭუპა გავუკეთე მანქანას. ვინმეს ესე გაგირეცხავთ მანქანა? დღეს მე გინესის რეკორდებს ვხსნით. გაიშა ლუკა, გაიშა. ტოჩკა არ დატოვა ლუკა. ეს არის მეგობრებო კონტენტი ეს. ამიტომ დალაიქით და გამოიწერეთ არხი უეჭველი რომ მეტი ესეთ სიგიძე ვიდეოები გადავიღოთ. ეგა. ბრავო, ბრავო, იმედა. ცოტა ქაფიანი დარჩა, მაგრამ არა უშავს. ლუკა შენ უნდა გადაავლო, მერე კიდე გარედან რაც დაგვრჩა იცოდ. ეგაა ბრატ, ვაიმე. მეგობრებო, გადმოვინაცვლეთ ბრმა ჩელენჯზე. როგორც იქნა, ეს არის დღევანდელი საბოლოო ჩელენჯი. საჭმლის ჩელენჯს ხვალ გავაკეთებთ უკვე დილას. ნუ რაღა ხვალ ღამის 2 საათია. ბარემ უკვე იმ ადგილას მოვედით, სადაც დავიძინებთ. ეხა ლუკა თვალები შენ ეს უნდა გაიკეთო. მე უნდა დაგაგემოვნებინო. რაც მაქვს მომზადებული. ხო არ იყურები თვალები? თვალებიდან არა, მე მხოლოდ ყურებიდან ვიყურებ. ყურები დახუჭე და მე მაქვს მომზადებული აი ეს. რაღაცა ძალიან ცუდი პარკი არის. სუნი არ შეეგრძნო იცოდე. მე ჩაგიდოთ. არა, ერთმანეთს რო ჩავაკბიჩოთ, ისე არ გავა. და ცხვირზე მაქვს აი მოდებული. მე ავიღებ და ჩაგიდებ. მალე, ჰა. კარგად პირი დააღე. მეტის გასინჯვის უფლება აღარ გექ. ცხვირზე უნდა მქონდეს ხელი? всё, მოიხსენე. რა არის ეხლა შენ უნდა მითხრა. კაროჩე, თევზის გემო აქვს. მერე? მე არ ვიცი ამის გემო. თევზის გემო აქვს, მარილიანია და სტრუქტურა აქვს მოსპაგეტო მოყველო რაღაც არ ვიცი. მაკარონის ხო არ გეშინია? რა არის? სხვათა შორის გემრიელი იყო, მაგრამ არ ვიცი ეხა ესე კონკრეტულად ბიჭო. მარტო თევზი არ იყო თითქოს. იმენა გარტყმაში არ ვარ. რაღაცა მინიშნება მომეც. ზღვის პროდუქტია. ანუ იმენა ზღვის პროდუქტი არის. ვა. უ ეს მერე ვიტყვი, მეტი მინიშნება აღარ. კალმარი, რავი. საბოლოო პასუხი რა არის შენ? აუ, ზღვის პროდუქტებში ბევრია და ყველას ერთ და იგივე გემო აქვს, ეგრე არ გამო. ერთი უნდა მითხრა და დააფიქსირო რა. კალმარი. მოიხსენე. საღო, საღო. არ ვიცი ძმაო, რანაირად გამოვიცადი, უნამუსო ვიყო. არა და კალმარი ცხოვრებაში გიჭამია? არა. რო ვიცი რომ როგორი შეიძლება იყოს აი მაქედან გამოვიტანე დასკვნა. ბევრჯერ მაქვს ნაჭამი პროსტა რესტორნებში და ეს ულზემისაყოლებელი მაგარია ბრა. პირველად ვჭამე უნამუსო და სხვათა შორის კალმარი რომ მაქვს ნაჭამი. სხვანაირ გემო აქვს. მე ვერ შეიძლება ვერც გამომეცნო რა. აუ გაოცებული ვარ რა. უეჭველი დამინახა და არა, გადა აი ხო არა. მედია მეც გამოვიცნობ. მერე ლუდი დავითრიოთ ბრა. მართლა გემრიელი იყო, უნამუსო იყო. ჩავუჯდეთ. რაღაცა კონსერვის ექნება მოტანილი. აბა, აბა, ხმა გავიგო ერთი. აბა ცხვირზე მოიჭირე ხელი. აა, დაჟე სუნი აქვს. ხო, აბა. ოკეი, აბა გამოვუშვი. რაიცა, ვანახო მაყურებელს რა არის. პირი გააღე. პირი გააღე. პირი გა. დაიცა, არ უნდა გაახილო. ეს რა არის ბიჭო? რაღაცის მწნილია. კაი, მაგას გეტყვი რომ კი, მწნილი არის. ხო, რაღაცის მწნილი არის. კაი, დაიცა კიდე დავანახო მაყურებელს. ამის ხმაზე შენ გონია მივხვდებოდი ეს რა არის? არ ვიცი, მაგრამ მაინც თავი დავიზღვირე, არ ჩანს. აუ, ძალიან ნაცნობი გემო აქვს და თან ხო. შენ ნაჭამი გაქვს? მე მგონი არა. თუ გინდა მოიხსენე, არ გამოაჩინა მას და პროსტა მწნილი არის. კაი, მაგას გეტყვი. მწნილი არის. მინიშნება всё უკვე მოცემულია რა, მწნილებიდან მე ეი, მაგას ეგრევე მივხვდი. ნაცნობი გემო აქვს. მაგრამ აი თვალებზე რო ახვეული გაქვს, ძალიან რთული არის მიხვდე რა შეიძლება იყოს რა, იმიტომ რომ თავიდან მეც გემო ვერ გავიგე საერთოდ. ხო. რო გამასინჯე და მერე აი რო ავუშვი უკვე მერე გავიგე. ვა, ძალიან საინტერესოა. აი კალმარი რო შევჭამე, მაგის ბრალით შეიძლება იყოს, იმიტომ რომ გემოები ამერია რა. შეიძლება კი. ფესვის გემო აქვს ბიჭო. ფესვის გემო. შეიძლება იყოს სიმინდის მწნილი, ლობიოს მწნილი, გრძელი ლობიოები როა. მე? რომელიმე სწორი თქვი? არა, კიდე გაქვს ვარიანტი. მე რავი, ანუ თუ გითხარი ეგრე ხო არ გამოვა. დიდი ხანი აღარ ვიყო, მაგრამ საბოლოო პასუხი მაშინ დააფიქსირე. კაი, იყოს სიმინდის მწნილი რა. იმენა ლობიო. ლობიო. ერთი იმით აცდი ხო. აუ, ღადაო. ლობიო უნდა მეთქვა. მაგრამ საღო, მაინც მიხვედი მაგ დონემდე. ბიჭო, ლობიო უნდა მეთქვა, მაგრამ მერე გავიაზრე რომ მეთქი შესაძლოა რომ სიმინდი არის სქელი უფრო. გრძელი ლობიოები რო არის მეთქი და ხო აი მაგ თემაში რა. ეს რა მე მაგრად ამევასებ რა. ეს რა არის? ანუ მე მაგარი მომეწონა. ისე ლობიოს გემო დაკრავს ბოლოში, მაგრამ შეიძლება რო ვიცი მაგიტო. ხო, რო ვიცი მაგიტო თორე. არა, სიმინდის გემოს დაკრავს. ლობიო რატო წასულიყავი მანდ მივხვდი რა. სიმინდი არის უფრო სხვა სტრუქტურა რა, მაგრამ მერე ვიფიქრე რომ მეთქი ისე არის დამუშავებული, რომ ესეთ სტრუქტურებად არის გაკეთებული თქო და. კაი რაღაცა არის რა, რეალურად. სადღაც მაქეთკენ მიდიხარ. აი ლობიო და ის დაკრავს. ესე მინდი მართლა. ეხა უკვე რო ვიცი რომ ლობიოა, იმენა ლობიოს გემოვ. საინტერესო იყო სხვათა შორის. არ მეგონა მე პირადად თუ გამოისვამდი, შენ კიდე ძალიან აცდი, ძალიან პატარაზე აცდი. ნუ ორი ვარიანტი მქონდა და ერთ-ერთი ეგ იყო რა. ხო. უბრალოდ აი გაჭედილი ვიყავი რომელი ამერჩია. სამაგიეროდ აქ წაგებულს არაფერი ხდება. ახლა მოკლედ მოვემზადებით დასაძინებლად, რადგან უკვე ძალიან გვიანია. სავარაუდოდ დიდი ალბათობით თუ არაფერი მოხდა ღამე. არ მოხდება, არაფერი არ მოხდება. ძალიან გეული გავადი. შენს ძმა კაცები ვარ, შეყვარებული მყავს. არაფერი იფიქროთ. ხო, ახლა დავიძინებთ და დიდი ალბათობით თუ არაფერი მოხდა ღამე, დილით შევხვდებით რა. დილა მშვიდობისა მეგობრებო, დაგიბრუნდით ძმაკაცების ეთერში. მოკლედ გავიღვიძეთ და აქ გვაქვს მოსამზადებლად ცოტა გამოვხისდით მკიდრი პომიდორი. ასევე გვქონდა ანაკომები და გვაქვს კიდევაც, მაგრამ ცხელი წყალი არ გვაქვს. ეხა მე ცხელი წყალის მომტანს გავა. უცებ დავჭრით, შევჭამთ, რომ ეგ ჩელენჯიც. ეგ ჩელენჯი შესრულდება და წავალთ სახლებში, თორე უკვე ცუდად ვარ. უკვე ტუალეტიც მომიწია. ოღონდ ღამე მეგობრებო ძალიან ციოდა. ახლა საშინლად ცხელა, დაჟე ხუდის გახდაც მინდა. აუ ეს რა არის? რა არის, მატლი რატო გამოდის აქ? დამატებითი პროტეინები. ესეთი არ მოგვიტანია რო იცოდეთ. გავრეცხეთ ამ კიტრს ცოტა ხნით უკან გადავასვენებთ, ცოტა ხნით არა. კიტრი ღამით მივიღეთ უკვე და აღარ გვინდა არაფერი. ახლა ჯერ ისე მეგობრებო, მადა არა მაქვს საერთოდ. ცოტა სახლურად უნდა ვჭამოთ. სახლურად არა, მანქანურად. მანქანურად, ხო. მარილი გაკლია. რა კაი ობის გემო აქვს. ის ცუდი ნაწილი შემიყვა. პომიდორი არა. წელი მაქვს საშინელი დღეში. უნდა გავიშალო, გავიზმორო, რო გადავალ. მოკლედ ერთ საათი დაველოდებით და შემდეგ უკვე გადავალთ მანქანიდან. აბა ლუკა მზად ხარ? მოვიდა დრო. ამაზე მზად არასდროს ყოფილვარ. აბა, აბა. ოიმე! ვაიმე წელი მტკივა ბიჭო. მალე, მალე გადმოხვიდე. მეც უნდა გადავიდე, ჩემი კაი, არ მჯერა. მოდი, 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 უნდა შეიგზო. მოდი, მოდი. აა! ვაიმე როგორი შეგზება? რა, აი ჩიტი რო გალიიდან გავუშვა იმენა. ვაიმე წელი მტკივა ბიჭო. აი მეგობრებო, რო რამე რო არ იფიქროთ, რო წინა დღის გადავიღეთ. მეც აზრებული მაქვს ხო, მაგრამ შენ უარეს. როგორც იქნა, გავედით ბოლოში. რავი, ერთ-ერთი ალბათ რთული ჩელენჯი იყო რა. ხო. თან სახალისო. თავიდან კარგად დავიწყეთ. ბევრი ჩელენჯები მივაყარეთ ერთმანეთს და დრო მალე გავიდა და ბოლოს უკვე რო არაფერი არ ქონდა, ბოლოს ძალიან გაიწელა. თუ არხი არ გვაქვთ გამოწერილი, გამოიწერეთ, დალაიქეთ ვიდეო, გააქტიურეთ ზარისხილაკი. მეტი და მეტი სიგიჟე ვიდეოები გადავიღოთ, ასევე კომენტარებში დაგვიწერეთ შემდეგი რისი სურვა გსურთ? სურვა გსურთ. ვეღარც ვლაპარაკ. შემდეგ რისი ხილვა გსურთ? ხო. სურვის სურვილი. და აუცილებლად იქნება. ჩვენ კი უკვე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა ჰე. აბა ჰე.